ზაფხულის ცხელ დღეებში მართლაც რომ იდეალურია გრილი და არომატული დესერტის მირთმევა, ხო და გიზიარებთ ხაჭოს დესერტს. პირველ რიგში გავხსნათ ჟელატინი გადადუღებულ და გაგრილებულ წყალში და გავაჩეროთ 40 წუთი. ჯამში მოვათავსოთ ძალიან ცივი მაღალპროცენტიანი ნაღები, ხაჭო ან კრემ-ყველი, რომელიც განკუთვნილია ჩიზქეიქისთვის, ვანილი, შაქრის ფანტელი და კარგად გავთქვიფოთ იქამდე, სანამ მასა არ შესქელდება. კარგად გათქვეფილ მასას დავუმატოთ გამღვალი ჟელატინი. მე მიკროტალღურში გავალღვე. შეგიძლიათ ასევე ორთქლის აბაზანაზე. დავუმატოთ წვრილად დაჭრილი ატამი და ბანანი, მოვურიოთ, მოვათავსოთ სასურველ ჭურჭელში და გავაჩეროთ მაცივარში მინიმუმ 8 საათი. უმჯობესია მოვამზადოთ საღამოს და დავტოვოთ დილამდე. შეგიძლიათ გამოიყენოთ თქვენთვის სასურველი ხილი მე გამოვიყენე სეზონური. მოამზადეთ და გემრიელად მიირთვით. მე დაგემშვიდობებით შემდეგ გემრიელობამდე.